მოგესალმებით 2026 წლის 11 აპრილია. 3 საათზე ცოტა მეტი დარჩა საქართველოში აღდგომის დღესასწაულის დადგომამდე. ახლა მე მინდა ვილაპარაკო ხვალისათვის უნგრეთში გამართულ ხვალისათვის უნგრეთში დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ამ საღამოს ახლა რა დროს ამაზე ლაპარაკიაო. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ისეთ საკითხებზე საუბრის დრო, რომლის შედეგებსაც დიდი ალბათობით მნიშვნელოვანი ზეგავლენა ექნება საქართველოს რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციასთან დაკავშირებით, დეოკუპაციაზე, ჩემი აზრით, ისეთ საკითხებზე საუბრის დრო ასეთ დროსაც არის. სანამ გადავიდოდი თემაზე, მოგიწოდებთ, რომ ვისაც აქ ჩემი აქტიურობა საინტერესოდ მიგაჩნიათ, გამოიწეროთ, ანუ დააფოლოვოთ აკაუნტი, მოიწონოთ, ანუ დაალაიქოთ და გააზიაროთ. როგორც მოგეხსენებათ, ხვალისათვის უნგრეთში იგეგმება საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. მოგეხსენებათ, რომ იქ უნგრეთში პრემიერ-მინისტრი არის ვიქტორ ორბანი, რომელიც არის ხელმძღვანელი პარტიისა, რომელიც წარმოადგენს პარტიას ფიდესი, და რომ ვიქტორ ორბანი არის უნგრეთის პრემიერ-მინისტრი 2010 წლიდან, ანუ დაახლოებით 16 წელი, რაც დემოკრატიულ სამყაროში შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენაა. ახლა ხვალინდელი არჩევნების შედეგები თუ როგორი იქნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის საქართველოსთვის. ახლა მინდა უფრო დეტალებზე ვისაუბრო. მოგეხსენებათ, რომ მას შემდეგ, რაც 2022 წლის თებერვალში ვლადიმერ პუტინმა დაიწყო აგრესიული ომი უკრაინაში, მას შემდეგ ის უფრო და უფრო კარგავს პოზიციებს სოფლიო ასპარეზზე. თუ ის აქამდე ახერხებდა თავისი ინტერესების სოფლიო მასშტაბით უფრო მეტად დაცვას, ახლა უკვე მას დიდწილად ხელფეხი შებორკილი აქვს უკრაინის ფრონტზე და თან უკვე 4 წელიწადზე მეტია გასული, რაც იქაც ვერ იმარჯვებს. 4 წელიწადზე მეტი ხანია გასული, რაც ომი დაიწყო და აგერ უკვე ის 4 რეგიონი, რომელიც მან გამოაცხადა თავისი მხრიდან რუსეთის ფედერაციის ნაწილებად, ხერსონის ოლქი, ზაპოროჟიეს ოლქი, დონეცკის ოლქი და ლუგანსკის ოლქი, ახლაც ვერ აქვს აღებული მთლიანად. თქვენ წარმოიდგინეთ, მათ შორის ქალაქი ხერსონი და ქალაქი ზაპოროჟიე, რომლებიც შესაბამისად ხერსონის ოლქისა და ზაპოროჟიეს ოლქების ცენტრებს წარმოადგენენ, უკრაინის შეერაღებული ჯარების და უკრაინის ხელისუფლების მმართველობის ქვეშ იმყოფებიან. ახლა შეხედეთ და ამასობაში წარმოიდგინეთ, უფრო ერთმანეთის მიყოლებით კარგავს მოკავშირეებსა და პოზიციებს მსოფლიო ასპარეზზე. მოგეხსენებათ, ბაშარ ასადი, რომელიც იყო სირიის პრეზიდენტი და რომლის წინააღმდეგაც მიმდინარეობდა შეიარაღებული აჯანყება, მის ძალაუფლების შენარჩუნებას პუტინი ახერხებდა თავისი შეიარაღებული ძალების გამოყენებით. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ მას შემდეგ, რაც მან უკრაინაში დაიწყო აგრესიული საბრძოლო მოქმედებები, მან ვერ შეძლო მისი სათანადო დაცვა და ბაშარ ასადი დაემხო. შემდეგ მოგეხსენებათ, ვენესუელაში ნიკოლას მადუროსთან დაკავშირებით რა მოხდა, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად იგი დაპატიმრებული იქნა და ახლა იმყოფება ამერიკის შეერთებული შტატების ციხეში. ამის გარდა ახლა ირანში რაც ხდება, მოგეხსენებათ, ირანში მიმდინარე პროცესები, ეს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ისრაელის მიერ წარმოებული სამხედრო ოპერაცია, რომელიც ახლა მოლაპარაკების ეტაპზეა და ალბათ გამოჩნდება, როგორ განვითარდება მოვლენები, ესეც სერიოზული დასუსტებაა ვლადიმერ პუტინის, რადგანაც ისე როგორც ვენესუელაში ნიკოლას მადუროს რეჟიმი, ასევე სირიაში ბაშარ ასადის რეჟიმი, ასევე ირანის დღევანდელი რეჟიმი, ესენი ვლადიმერ პუტინის უახლოეს მოკავშირეებს წარმოადგენენ. ეს ერთი, რომ მოკავშირეები დაკარგა, მეორე ის, რომ ამას უყურებს თვითონ რუსეთის მოსახლეობა, ამას უყურებენ მისი მოკავშირე სხვა ავტორიტარი მმართველები და რა თქმა უნდა ისინი ხედავენ, რომ პუტინი ვერ ახერხებს თავისი მოკავშირეების დაცვას, რაც სერიოზულ დარტყმას აყენებს პუტინის მმართველობის და თვითონ პირადად ვლადიმერ პუტინსა და მისი მმართველობის პრესტის.
ახლა როდესაც მე ვლაპარაკობ რეჟიმზე, ირანის დღევანდელი რეჟიმიც, ვლადიმერ პუტინის რეჟიმიც, ვენესუელაში ნიკოლას მადუროს რეჟიმიც, რომელიც უკვე დაპატიმრებულია და ბაშარ ასადის რეჟიმიც სირიაში, რომელიც უკვე დამხობილია, ოფიციალურად დემოკრატიის ინდექსის ქვეყნების ჩამონათვალში, როდესაც არის დემოკრატიის ინდექსის მიხედვით, მათ შორის მედია კომპანია ეკონომისტის სიაში ოფიციალურად 4-ვე ზემოსწრებული რეჟიმი არის ავტორიტარული რეჟიმების სიაში. ახლა და ამ ყველაფრის, მაგრამ ეს როგორც მოგახსენეთ, ეს პოზიციები მან დაკარგა საბრძოლო მოქმედების შედეგად, მაგრამ ახლა მოგეხსენებათ, რომ უნგრეთი არის ევროკავშირის წევრი, უნგრეთი არის დემოკრატიული ქვეყანა, მაგრამ დემოკრატიულ ქვეყნებს შორის და მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებს შორის, აი მაგალითად იმავე დემოკრატიის ინდექსის მედია კომპანია ეკონომისტის სიაში, მაგალითად 2025 წლის მონაცემებით, დემოკრატიულ ქვეყნებსა და ევროკავშირის ქვეყნებს შორის უნგრეთი დემოკრატიის ინდექსით ერთ-ერთ ყველაზე უფრო დაბალ საფეხურზე იმყოფება და დაახლოებით 6.6, დაახლოებით უბრალოდ ვთქვათ 6.58 ქულით არის შეფასებული 10 ქულიან სისტემაში. და მაგალითისათვის იმავე სიაში საქართველოს დემოკრატიის ინდექსი შეფასებულია 4.36 ქულით, მაშინ როდესაც შარშანი იყო 4.7 ქულით შეფასებული. და ცნობისთვის 6 ქულის ქვევით უკვე მთავრდება დემოკრატიული ქვეყნების ჩამონათვალი და იწყება ჰიბრიდული რეჟიმის ქვეყნების ჩამონათვალი, ხოლო 4 ქულის ქვევით უკვე მთავრდება ჰიბრიდული რეჟიმის ქვეყნების ჩამონათვალი და იწყება ავტორიტარული რეჟიმის ქვეყნების ჩამონათვალი, რომელიც მთავრდება ჩრდილოეთ კორეით, მიანმით, ან ყოფილი ბირმით და ავღანეთით. იმ სიაში, დიახ, ანუ ყველაზე ნაკლებ დემოკრატიული, ყველაზე უფრო ავტორიტარული ქვეყნები. ახლა შეხედეთ და ახლა ძალიან მნიშვნელოვანია თუ კი ხვალ ოპოზიციო და მინდა შეგახსენოთ, რომ აქ ერთმანეთს თავარ კონკურენტ ძალებად ითვლებიან, ანუ ოპოზიციური პარტია ტისა, რომელსაც ხელმძღვანელობს პეტერ მადიარი და სხვათა შორის მადიარ უნგრულ ენაზე ნიშნავს უნგრელს და პარტია ფიდესი, რომელსაც ხელმძღვანელობს ვიქტორ ორბანი, რომელიც 2010 წლიდან არის პრემიერ-მინისტრი. ახლა თუ ამ არჩევნებში გაიმარჯვებს ოპოზიციური პარტია ტისა და პრემიერ-მინისტრი თუ გახდება პრემიერ-მინისტრი გახდება პეტერ მადიარი, ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა თავად ვლადიმერ პუტინზე და ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა პუტინისტურ ძალებზე, რაც სერიოზულ გავლენას იქონიებს ევროკავშირის ვითარებაზე, ზოგადად მსოფლიოს მოვლენებზე, უკრაინის დაფინანსების საქმის ამბავში ეს იქნება სერიოზული პლუსი, ხოლო რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოსთან მიმართებაში, მინდა გითხრათ, საქართველოსთან მიმართებაში ეს იქნება საკმაოდ პოზიტიური მოვლენა გამომდინარე იქიდან, რომ თუ კი ვლადიმერ პუტინის პოზიციები, შეხედეთ, რაც უფრო მეტად შესუსტება ვლადიმერ პუტინის პოზიციები, მით უფრო მეტი ალბათობა არსებობს საქართველოს რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციისა. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, თუ აი დაუშვათ და აი ზოგიერთი ჩვენთანაც საქართველოს რო არიან პუტინისტები, აი და პუტინის გამარჯვება რო უნდა ზოგ-ზოგს, თუ კი პუტინი გაიმარჯვებს, მაშინ როგორ შეიძლება მოხდეს საქართველოს რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაცია რა? პუტინს გული აუჩუყდება და უარს იტყვის დეოკუპაციაზე. შეხედეთ, დეოკუპაცია შეიძლება მოხდეს ერთი თუ დამარცხდება პუტინი, მეორე თუ პუტინს ისე გაუჭირდება, რომ თვითონ იძულებული გახდება ნებით თქვას უარი ოკუპაციაზე. აი მაგალითად, როგორც იძულებული გახდა, რომ ნებით არ ჩარეულიყო ვენესუელის ოპერაციაში, ნებით არ ჩარეულიყო ბაშარ ასადის მას ჩაერია, მაგრამ მაინც ვერ უშველა, ნებით არ ჩარეულიყო აშკარად ირანში მიმდინარე პროცესებში და ასე შემდეგ. აი შეიძლება ვითარება ერთი ის თუ დამარცხდება, მეორე ის თუ ისე გაუჭირდება, რომ იძულებული გახდეს, რომ ნებით თქვას უარი დეოკუპაციაზე, ხოლო მისი გამარჯვების შემთხვევაში კი რა თქმა უნდა ის მას თქვათ და ასეთი რამე რომ მოხდეს, მას გული არ აუჩუყდება და ისა რა ქვია, ამიტომ არ იტყვის უარს ოკუპაციაზე. და გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ის, რომ პუტინი ზოგადად საქართველოში ვერც ერთი ხელისუფლება ვერ დაამყარებს ავტორიტარულ რეჟიმს, ისეთ როგორიც ოფიციალურად არის აღიარებული რუსეთის ფედერაციაში, ბელორუსიაში, მით უმეტეს ირანში, თუ არ იქნება დიდი მოკავშირე მეზობელი დიქტატორის მხარდაჭერა. შეხედეთ, და ასეთი დიდი მეზობელი
მოკავშირე ასე დიდი მეზობელი მხარდამჭერი დიქტატორი თქვათ და თეორიულად შეიძლება იყოს მხოლოდ რუსეთის ფედერაციის დიქტატორი და ამ შემთხვევაში ვლადიმერ პუტინი და თუ ასეთი რამე არ იქნება, მაშინ საქართველოში ცდუნებაც ნაკლები იქნება ნებისმიერი ხელისუფლების მიერ, რომ არადემოკრატიული ნაბიჯებისკენ გადადგას ნაბიჯები, ნაკლები ცდუნება იქნება მას. აი ამ თემაზე მინდოდა მელაპარაკა. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდება.